ერიელი, ზოდიაქოს მერვე ნიშანი, მმართველი პლანეტა პლუტონი, სტიქია წყალი, ფერი წითელი, კვირის დღეებიდან სამშაბათი, ძლიერი, საიმედო, ერთგული მორიელი, გამოირჩევა ფსიქოლოგიური ნიჭით, მისი გასაოცარი ინტუიციის წყალობით შეუძლია გამოიცნოს სხვების აზრები და ფსიქოლოგიურად იმოქმედოს მათზე. უყვარს სიახლეები, სიამოვნებით ეძებს ახალ ინფორმაციებს და სწრაფადვე იმახსოვრებს. ვერ იტანს ტყუილს, ყოველგვარი შელამაზების გარეშე ამბობს იმას, რასაც ფიქრობს, ამიტომ ხშირად მას მიიჩნევენ როგორც უხეშ ადამიანს, თუმცა ეს სულაც არ არის ასე. ის საკმაოდ ემოციური და მგრძნობიარეა, ცდილობს დამალოს მისი გრძნობები, რადგან არ უნდა სხვების თვალში სუსტ ადამიანად გამოჩნდეს. რთულად იღებს კრიტიკას და ახასიათებს წყენის დამახსოვრება. ის ზოდიაქოს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და შეუპოვარი ნიშანია, რომელმაც კარგად იცის კარგისა და ცუდის გარჩევა, ამიტომ ენდეთ მას, ცხოვრებას საუკეთესოდ გასწავლით.